მოგესალმებით შაბათს 14 საათზე ეთერშია საფეხბურთო ტაიმაუტი. დღეს ძალიან საინტერესო თემები ავარჩიე. ჩვენ გადაცემაში ძალიან საინტერესო ფეხბურთელები, ყოფილი ფეხბურთელები არიან და ლეგენდები პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ვისაუბრებთ ლეგენდებთან ერთად ლეგენდარულ ქართულ ფეხბურთელებზე. მე ბატონოვა არ მაქვს უფლება, რომ თქვენ არ გადმოგცეთ სიტყვა, თქვენ არ წარადგინოთ ჩვენი სტუდიის სტუმრები და არ ახსენოთ ის ორი ფეხბურთელი, ვისაც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ. ახლა ჯერჯერობით მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ მეგობრებს, ჩემ კოლეგებს, ჩემ მართლა ახლობლებს. ბატონი მურთას ხურცილავა, ბატონი რევა ზოზოაშვილი, ახლა ბატონობით იმიტომ ვამბობ, რომ გავაცნო შენ ჩვენ მაყურებელს, ვიტყოვ სტუმრად, მაგრამ ისე რა თქმა უნდა. ახლა რატომ მომივიდა ეს აზრი გიორგი რა? და შმეც და შენს. ვიდრე რო უყურებთ ამ ჩემპიონთა ლიგაზე მაღალი რანგის თამაშებს და რო ზოგი ფეხბურთელი მართლა საოცარ ფორმაშია, იგივე ბენზემა, იგივე თქვა დებრიუინი და ესე შემდეგ, გამახსენდა ჩვენი ისტორია, ჩვენი ფეხბურთის. მე მგონი ახალგაზრდებს უფრო ნაკლებად აინტერესებს რატომღაც, მაგრამ ჩემი აზრით უნდა იცოდეს ყველა თავის ისტორია და ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ საფეხბურთო ისტორიაში იყო ესეთ ფეხბურთელები, რომლებიც მართლა მსოფლიო დონის, თუნდაც ეს ორი პიროვნება, ჩემი რეზოდი, ჩემი მურთაზი, მაგრამ დღეს არ იქნება ამაზე ლაპარაკი, უბრალოდ ამათი აზრი მინდა. დღეს მინდა ვისაუბრო ორ ლეგენდარულ ქართულ ფეხბურთელზე, რომელმაც მთელი ეპოხა შექმნეს მთელ საბჭოთა კავშირში, ევროპაში, მსოფლიოში. ეს არის მიხეილ მესხი და სლავა მეტრეველი, ეს უდიდეს ფეხბურთელები. მე მგონი ჩვენ სტუმრებსაც ეს ამოვნება მაგაზე საუბარი და რატო დაპატიჟეთ ეგენი, რომ ეს ხალხი, რომელიც მაგათთან ერთად დაიწყო, მე მოვისტარი რა თქმა უნდა, მაგრამ მე უკვე იმ პერიოდში მოვედი ფეხბურთში, როცა ეგენი მიდიოდნენ. იგივე მიშა მესხი 70 წელს წავიდა და მე 71 წელს სლავა მეტრეველი. და მურთაზი და რეზო მაგათთან ერთად თამაშობდნენ, მაგათთან ერთად ბაზაზე იყვნენ და რა თქმა უნდა ჩემზე კარგად ბევრად იციან მაგათი ვინაობა, როგორი იყვნენ ცხოვრებაში, რითი ცხოვრობდნენ. ნუ გასაგებია რომ ფეხბურთი იყო პირველ რიგში, მაგრამ ყველას ჰქონდა თავისი ცხოვრება პირადი და ეს არის საინტერესო. აი დავიწყოთ მურთაზეთი, მურთაზე. აი როგორ მოვიდნენ? Ну, упро албат слава метревели вицит ყველამ როგორც მოვიდა, მაგრამ აი მიშა მესხი, ბევრი ისტორია მაგაზე, რომ ჯერ რომ მოიწვიეს დუბლებში, დიდი ხანი დუბლებში თამაშობდა. თუ როგორ იყო ეს, აი ზუსტად არავინ არის ის ფაქტიურად. მიმესოლები ფეხბურთის გულშემატკივრებს. ეხლა ისეთ ფეხბურთელებზეა საუბარი, რომ სოფლიოში მსგავსი როგორც მარცხენა გარემარბი, იმენა მარცხენა გარემარბი. კი, რა თქმა უნდა. მიშასნაირი. მე მაგალითად სოფლიო მოვლილ იმას და ნებისმიერი ქვეყნის ნაკრები ფეხბურთელებთან ვარ ნათამაშები, რეზოც და მეთანხმება მაგაში და თქვენც თემოვა. მსგავსი და თავიდანვე ვიტყვი, საქართველოს რო ყავდა უმაღლესი დონის ფეხბურთელები. არც ერთ ქვეყანას მსოფლიოში, ბრაზილიიდან დაწყებული, ვისაც უნდა ამას დაუმტკიცებ. არც ერთ ქვეყანას იმდენი უმაღლესი დონის დამტკიცება არ უნდა, ეგ ნამდვილად ჭეშმარიტება. არ ყოლი არც იმდენი უმაღლესი დონის ფეხბურთელები, რამდენი წავდა საქართველოს. მე ახლა პაიჭაძეს თაობა არ მახსოვს. მარა საუბრიდან ფეხბურთის სპეციალისტებიდან ხო მესმის, იქაც იყო 7-8 კაცი, ხო? ერთ ხუთ წუთიანს გვაჩვინებენ ხოლმე და იქაც ჩანს. ბაიჭაძის გარღვევა. არა, ნუ ახლა რეზო. ხო. გავიდა თითქმის 100 წელი. ხო, და კი. ფორია ბაიჭაძე დღესაც ყველას ახსოვს და ლეგენდა არის, რა თქმა უნდა. ძალიან მაგარი უნდა იყო ეგეთი, აი პელე არის ეგეთი, თქვა, აი მარადონა არის ეგეთი, რომელიც საუკუნეები გავა და ახსოვთ ყველას, ხო? საქართველოს ეხლა ყველას გვახსოვს. ფეხბურთის დღეს იყო ერთი პრობლემა. ბილეთი, სტადიონის შესასვლელი ბილეთი იყო პრობლემა. ეხლა მე პოლიტექნიკური ინსტიტუტში ვსწავლობდი.
და სეზონი რო იქნებოდა ახალი სეზონი მივიტანდი ერთი ხუთი აბონმენტს სტადიონის და მეუნებოდნენი ყველა რეგული გაგიზდეთ ჩვენი აღარავის მიხედავთ შენ ფერბურთს მიხედე ეგრეიო ეს ყველას გამოვლილი გვაქვს ეგ გათქო კი ბედნიერები ვართ ჩვენ ბედნიერები ვართ ამბი ვართ ეხლა ფერბურთს სტადიონს ეხლა თითქმის სოფლიო ყველა ქვეყნის სამას აჩვენებენ ტელევიზორში ხო მურთას მაინც როგორ დაიწყო ბიშამეს ხვაი მოვიდა დუბლებში ხო ე როგორ იყო დუბლებში როგორ თამაშობდა ეს შენ არა მიშა უკვე თამაშობდა მერე მივედი არა შენ რომ მიხედი უკვე ძილითაც არა მიშ რა მე მასეთები არ მინახია ბაბა გეუნები რა იმენა კრაი მიშას იმენა იქ მე ხა არ მინდა ის გამომივა ახლა შერაო ენო ხა მე ხა მან ასტაპეტამი იყო კაიდან ჩემზე არ არის ლაპარაკი არა მაგას ვიძახი ხო ნუ სლავა იყო მარჯვნიდან თავიდან რომ მოვიდა 1-2 თამაში მე ცხონებული საურ კალოევი ჩვენ 1-2 თამაში 61 დაწება თუ 62 არ მახსოვს 1-2 თამაში ითამაშა და მე თავი რო დაანება სლავა შეიყვანენ შუაში და მარჯვნივ ილუდაშუნაშვილმა ითამაშა კი ეგ პერიოდი მეორე კარგად იყო ეგ უკვე ოაი იყო ჩვენთან ზორა სიჭინავა ნახევარდამცველი და შოთა იამანიძე ბატონო ორივე ძალიან მაგარი ნახევარმცველი კარში კარებში ახლა მაშინ სერგო კოტეკაძე იყო გივი ჩოხელი თამაშობდა ცენტრში ოცელავა მე თამაშობდი ცენტრში და გურამაცხოვრებოვი ილი დემალაზენი კალა მარცხნევა და ბორია სიჭინავა იყო? მარჯვნივ. პროგრამა 64-ის ხო? ბატონო მურთას აი სა თბილისი დინამო პირველად ახცა ჩემპიონი 1964 წელს, მაშინ როცა და ჩამოიყვანეს მოსკოვის ტორპედოდან თბილისი დინამოში სლავა მეტრეველი. პრინციპში იყო სლავა მეტრეველი აი ეს ბოლოის დეტალი იმ შემადგენლობისა, რომელიც აკლდა დინამოს ჩემპიონობისთვის. არა, და განსაზღვრა დიდი როლი ჩემპიონს. არა, ლაპარაკი ახლა. ეს სლავა რამდენი ლაპარაკი რო? სლავა ნებისმიერი გუნდი მას ფეხბურთს ინატრებდა ახლა. რამდენი ლაპარაკი. რატომ ხარო თავიდანვე არ დაიწყო თბილისის დინამოში კარიერა და ჯერ რუსეთში აღმოჩნდა. ვიცით, სოჩში იყო დაბადებული, მაგრამ არა, მაგის ისტორია. მაგის ისტორია როგორ არის, ცი? სლავა მეტრეველი ჩამოვიდა თბილისის დინამოში. არ მოეწონა რატომღაც. მაშინ იყო 17 წლის ბიჭი. წავიდა რუბინ კაზანში, ცოტახანი თამაშა რუბინ კაზანში. მერე მოსკოვის დინამო მოსკოვის ტორპედოს წელი იყო ვიქტორ მასლოვი და ამ დიდი წელი მერე კიევის დინამო რო გააკეთა ფაქტიურად. მაგრამ შეამჩნია რუბინიდან და დაპატიჟა მოსკოვის ტორპედოში და იქიდან დაიწყო ფაქტიურად მაგის დიდი ფეხბურთი. და ძლიერი შემადგენლობა ყავდა ტორპედოს. ეხლა წარმოიდგინე ვარონინი, სტელცოვი, ივანოვი, ბატანოვი, მანოშინი და მაგარი ბიჭები იყვნენ რა მართლა. ეგეთი ისტორია იყო მაგის ყველა გუნდში, აი სათა კავშირის პირველობა და ყველა გუნდში ყველაზე ცოტა 7-8 ფეხბურთელი იყო უმაღლესი დონეში. ერთი პრობლემა იყო ბილეთი, სტადიონის შესასვლელი ბილეთის პრობლემა იყო. სულ მორტას მე მგონი რომ საბჭო კავშირი ვის უნდა მოენატროს ეს მე არ ვიცი, მაგრამ ერთადერთი რამე რითი ენატრება საბჭო კავშირი იყო ფეხბურთის საბჭო კავშირის ჩემპიონატი. საბჭო კავშირის ჩემპიონატი ფეხბურთში მართლა. გეთანხმები. იმიტომ რომ ეხლა გამოვლილი მაქვს მეც და ვიცი სტორი ხარ. კაი რაცაც ყავდა ერთი 5-6 ფეხბურთელი ძალიან მაგარი. ტაშკენტი. აბდურაიმოვი, კრასნიცკი. ყველას როსტოვი, სკაროსტოვს და მოსკოვის გუნდებზე აღარ ვამბობ. ერევანში როგორი დონის ფეხბურთელები იყვნენ ბაქოში და ესე შემდეგ. ნუ თბილისის დინამოზე შენ უკვე კარგად გქვირო. ეგეთი ფეხბურთელები რა თბილისის დინამოში იყო, რა თქმა უნდა, არ სადარგაზო. არც ერთ ქვეყანას, ვისაც უნდა დაუმტკიცე რა. ბატონო, თქვენგანაც მინდა აი ორივე ფეხბურთელის დახასიათება თქვენი მოისმინო და აი არ ვიცი, ხას სწორად დავსამავ შეკითხვას თუ არა, მაგრამ მე ყოველთვის ადრეც და ხანდახან ეხლაც უფრო ხშირად მაინც გულშემატკივრას პირზე აკერია მიხეილ მესხი სახელი და სლავა მეტრეველს აი ნაკლებად ახსენებდნენ ხოლმე როგორც წესი. უფრო მაინც მიხეილ მესხი. რატო ხდებოდა ასე სწორია თუ არა შეკითხვა და რატო ხდებოდა ასე თუ ეს შეკითხვა სწორია? Ну, ეხლა მაგები უფრო ინდივიდუალისტი იყო, უფრო მესხი თუ? ხო, ну, ეხლა პრინციპში მაგ თემა
მაგ თემა როგორ უნდა განვიხილოთ, იცით, რომ ჯერტი ეს ორივე ფეხბურთელი მოედანზე რომ გამოდიოდე, ორივე ფეხბურთელს რომ დაინახავდა ხალხი, ჯერე პირველი სანამ ჩამოვიდოდა სლავა, ნახევარი ხალხი გადადიოდა მარცხენა მხარეს, მიშას მხარეს რო ეკორებიან. მერე სლავა რო ჩამოვიდა, არა, იქ განახევდა, აკი და აკი, ესე იგი ფლანგების ხელოვნებას უყურებდნენ. ორივე თამაში იყო, იცი, აი მართლა ხელოვნება და იცით და თვითონ თავისი ხელწერასაც გაჩვენებდნენ. ხო ახლა მიშა მაგალითად მარცხენა მხარეს წარმოიდგინეთ, რომ ნუ გარიჩას თამას თუ შეხედა მარჯვენა მხარეს იმაში ბრაზილიაში, თითმის იგივე იყო მარცხენა მხარეს და მაშინ იყო ესეთი ვარიანტი, რომ შენი ფლანგია და იქ იყავი. აი ეს მერე იმან ჰოლანდიელებმა რომ კრუიფი გადმეიყვანეს და მიდი სადაც გინდა იქ ითამაშეო, მერე წევიდა ეს გადასვლა გადმოსვლებით, არა, იმას თავის ფლანგი იყო და კაის გაბედავდა იქ გადასულიყო იქ და მაშოდი. ხო და ეხლა სლავას ვარსკვლავობა ну майнц გამოჩნდა საბჭოთა კავშირის ნაკრებში 60 წელში, როდესაც მაგან ევროპის ჩემპიონატის ფინალში ჩემპიონატში ერთი წელს აგებდნენ და მე ერთ წელს აგებდნენ და სლავა ამ მეორე ნახევარი მეორე ტაიმის უკვე იუგოსლავიელებთან, ესე იგი ესეთი ვარიანტი იყო იქ და ის იუგოსლავიები ჯობდნენ ერთ წელს იგებდნენ და მეორე ბუბუკინმა დაარტყეს რაღაცა შორიდან უდა და ბჭო აი ეს მეკარეც, მაგარ მეკარე ყავდათ მაშინ, მაგას და კიდე გააკეთა სხვათკა, მაგრამ გოუვარდა, ოდნა, გოუვარდა და ადგა მეორე და სტროიფი არ ყავდათ მაგას, სტროიფი ძალიან მაგარი იყო. ხო, მაგარი იყო. და როგორც კი მივიდა, ესე იგი მეორე ბურთის წესოდა ბახდა ბურთი გოლია. ამ დროს გამოჩნდა რაღაცა სლავა, აი ესე მიეპარა და ესე იგი და ეს პარტიზანული ხოდები ქონდა ბიჭო ბუნებით მაგას სლავას. გაიგე, როგორი ვარიანტი, იცი რომ აი რო არელოდებოდი, აი არელოდებოდი თან სტარტი და სისტრაფის კარენოი ფიქს ქონდა. აი ბურთის წაღება სისტრაფეში, მარჯვენა კუთხიდან შესვლა, მარჯვენა კუთხეში დარტყმა ფლანგის მარცხენა მერე გადასვლა იქით ფლანგზე. ეს ყველაფერი მიში ტრია მაგას ტრიალებდა და აი ხა წარმოიდგინე რომ უკვე პარტნერ პრესზე იქ რომ ვარსკვლავობა აჩვინა, აი პირველი მაგისი ვარსკვლავობა დაიწყო იქიდან და თითქმის ყველა მსოფლიო პირველობაზე მიიღო მონაწილეობა და სამჯერ იყო. ხო, სამჯერ იყო. ხო და ნუ ეხა შეიძლება ითქვას, რომ თვითონაც გამართლების იგიც ჰქონდა, აიგე რაღაც ღმერთიდან აჩუქარი, იმიტომ რომ მოსკოვის ტორპედო და თბილისის დინამო, აი ეს ორი გუნდი ევიღოთ ჩვენ და დავინახოთ, აბა სლავა ვის გვერდში თამაშობდა. იქ ტორპედოში წარმოიდგინეთ სტრელცოვი, ივანოვი, ვარონინი, მანოშინი, კიდე ხო ბატანოვი, ხო ბატანოვი და აქ ჩამოდი ახლა აქ და აბა შეხედე ხურცილავა, აიღოთ გივიჩოხელი, მესხი, მეტრელელი, ჯორაშიჩინა, იამანიძე და შეხედე თელი კლასიკა დიდი ფეხბურთის. აი და აი ამი სამეტრეველი არ ჩამოვიდოდა, რომ არ შეეხედა ამ შემოადგენლობას, რომ შეიძლება ძალიან მაგარი ბიჭებთან ჩამოჩავდივარ და ო და თვითონაც რო ეტევოდა ამ სილამაზეში იქითაც აქითაც, ამიტომ კიდე ერთხელ მინდა მომრთაზის იგავნო, ნამდვილია ერთი სოფლიო ნაკრებს საქართველოს ისეც кайს გააკეთებს. როგორც ყველგან თავაწეული შეიძლება. ყველაზე კარგი რა არის, ცი, აი მე რითი ვამაყობ მე პირადად, როგორც გულშემატკივარი, როგორც ფეხბურთელი და ესე შემდეგ. ესე იგი არ ყოფილა სოფლიოში, რომ ერთ პერიოდში, ერთ გუნდში კი ორი ასეთი თამაშობდეს ესეთი ორი გარემარბი. უნდა მაგაც მარბი და დავაშორო ჩოხერი და ხურცილავა ცენტრში. კი ფლანგებზე გასაგებია, მაგრამ ორი დუეტი. თავდასხმელებზე ვამბობ. ხო. პორტაზაზე, ჩოხერზე, იმაზე ცალკე გადაცემას გავაკეთეთ იმედია და ისა. ესე იგი, აი იყო ხო, თქვათ,
ძალიან მაგარი რეალი რო იყო დესტაფანოს დროს იყო ხენტო და იყო კოპა. კი, ხენტო ესპანელი იყო, მაგრამ კოპა იყო ფრანგი. ახლა პესეჟეს სამეული იღე. და შევადაროთ. ხო, ყველა სხვადასხვა ქვეყნიდან. ერთი ქვეყნიდან აი ესეთი ორი ვარსკვლავი ეგ არასოს მართლა მსოფლიოს და ახლა მართლა საამაყო რაღაცა. მაგრამ იქ შეგერე კიდე რა იყო იცი ბიჭო? აი სლავა, მიშა, სიომა და ჟორა. ანა ხო ბარკაია ბარკაია ხო ხო და წარმოიდგინე ესე იგი რა კლასიკაა მოედანზე უცბა პლუს ვერე კახიასათიან შემოვარდა გიჟივით კიდე ესე იგი კახი კახი სასადეთ თავის სოფლიო პირველობით ამიტით რომ ესე იგი ბიჭო რაღაცა ნუ ეხა დღეს რო უყურებ ამ ევროპას რო უყურებ მაგრამ დამართლებს ფლანგებზე სამეულები უკვე ორი ნახევარდამცველი ის აიქედან აიქედან და ცენტრი და ეგ ჩვენ როდის კონდა ესე იგი შეხედე აი ჟორა ცენტრში კახიასათიანი ცენტრში აი რა ის იყო ხელოვნება და აგერ ფლანგებზე სლავა და მიშა მაგრამ მიშას ერთი ყველაზე კაი რა ქონდა იცი რომ ესე იგი მიშას ესე იგი რომ მივარდებოდი ხო რესული მაშობოდა თვითონ გეუნარმოვარდა რომ მივარდებოდი და ან ვიღაცა რო გუკეთა პატკაც იმდენად სტრაფი იყო კაი და იმდენად სტარტი ქონდა რომ პატკატის დროს უეჭველი ეგი პირდაპირ ააგდებდა ბურთს არ თყავდა და ეგ რო გასრიალდებოდა გადიოდა უკვე ერთ-ერთზე ესე იგი ეს თავისი აი რო შეეკითხე შენ მურთაზეს კაი შეეკითხე ჭიდაობიდან აქვს დაწყებული ეს ბრძოლა. აი, ჭიდაობიდან აქვს დაწყებული ეგ ბრძოლა და ეს ჭიდაობა სულ როგორც მე ვიყავი კიდე როგორც მოკრივე. სულ ვიყავი თუკი ვიდმე თავარტამდე მიხაროდა. აი ხო, ხო, ვიტორო, კი ასია, აი ბავშვობიდან რო გადიხარ და აი ნიშას ფეხებზე დგომა, ნიშას ბრძოლა და ნიშას რა ვიცი ახლა თან წარმოიდგინე რომ სამოთხ კაც მე ესეთი რამე დამმართა იმას ჩაიჭმა მერე და მიტომიტო აი არასუშობოდა ეს 3-4 კაცი იყო რომ ქათამსთან წააგიჯავ ხო იცი და დაფარტხალობდნენ ესე იყო და ბჭო ამას როგორ უკეთებდა თქვა და მე იუგოსლავიაში პირველი თამაში ვითამაშე და ამხანა გული თამაში და თამაშებოდით ბესტის მერე რომ გავარსკვლავებული ჩამოვედი აი რა წვირაწეული ო და რომ ვეთამაშებია მას და პირველი წუთები ბურთას შეცა არიყავი მე და პირველი წუთებში რომ მიიღო ბურთი და აქიც შეესწენი მომიაწყო იქით მე მიმაგდო აკეთებას და აიქით იმას გამიჭუბდა მე ვფიქრობ ვაიმე ბიჭო დავკარგე ნაკრები და ყველაფერი ესე იგი პირველად ვიგძენი გაიგე რომ ესე იგი მიშა რას უნდა შეგოდა სამეულს და ოთხეულებს აი რომ ესე იგი დაბნეულები ვინ მისულიყო ვის წერტა ხო იყო ასე ვიცი და იგბალი ერთი ტოს ვაგებთ შეგვიგდო ისეთი გოლი ამან და მე გავიხედე მან არენაკლები ის მიიღო ცენტრში ჩვენგან მეკარე ვიცა კახიასათიანს და დააცვა და წევიდა მოატყუა თელი იგი და შეაგდო ბიჭო ერთი და ერთი და 10 წუთში გივინოდია ორი ბუთი და გადავრჩი მაშინ და მე მგონი აქ კარგავდი ნაკრებს ისეთი რაღაცა იგი როგორცა დაკარგავდი შენ ნაკრებს იმიტომ რომ კი იმდენად მაგარი იყავი შენ შენ ადგილას რომ ნუ მაინც რო ითამაშებდი სორი ხარ მოგხარი და ბატონო თან კიდე თან კიდე სლავას რო ეთამაშე ხო ქუთაისიდან იმაში ე მითხრე რომ უკვე თბილისის დინამოში ხარ ბატონო აი თქვენ ახსენეთ რომ სლავა მეწეველი სოფლიოს 3 ჩემპიონატზე იყო შეიძლება ითქვას ბატონო მურთას რომ უფრო სანაკრებო კარიერის ხრივ სლავა მეწეველს უფრო გაუმართლა ვიდრე მიხეილ ეს რა იყო იმის მიზეზი რომ აი საფეხბურთო კავშირის ნაკრებში შეიძლება ისე ვერ ითამაშა მესხმა როგორც თვითონ მას რა არის ძი მიზეზები ბიჭო მიზეზები იმდენია რომ არა მე მაგალ ვერ ვიტყვი ახლა მაგას რო ისე ვერ ითამაშა ვერ არა აი თუნდაც სამ სოფლიოს ჩემპიონატზე ერთი რამე აი ლუჟნიკები რო აყვირა აი ეგ უძაბეთ რა ერთადერთი პიროვნება ხო ლუჟნიკები თელ საფეხბურთო კავშირში რაც ჩემპიონატები იყო რო თელი ლუჟნიკი და მიშა 5000 ადამიანი ადგა და ყვიროდა მიშა ეგეთი რამე ნაკრებში ითამაშა არ მახსოვს ახლა ვისთან მაგრამ ეგეთი რამე არასოს არ არის. სტადიონები რა ხდებოდა კიდო სტადიონი. ერთი იყო ბრაზილიაში, როცა კვირდნენ ადგა და გარინჩა და მეორე იყო სოფლიოში, ალბათ ის რა ქვია. მიშა რომელიც ლუჟნიკები ააყენა. აი სტადიონზე შეამჩნევდი.
პირველი ნახევარი რომელ მხარესაც მიშა მესხი თამაშობდა იქ ტევა არ იყო მაყურებლები იჯდა ერთმანეთზე იჯდნენ რა მეორე ტაიმი ხო უნდა კარი იცვლებოდა ხო მიშა მეორე მხარეს გადადიოდა და იმ მხარეს იყო უბრალოდ აი ჩვენ ვუთას ჩვენ პლიადაში მაგალითად ხო ყველას ბედნიერი მე ვარ იმიტომ რომ უკვე რომელი 63 წელი ხო მე ვიყავი 11 წლის და უკვე თამაშობდი თბილისის დინამოს ნორჩდილამ დინამოს და იყო ხოლმე ეხლა არის რაღაცა გაუგებრობა რომ აუჩიკი აი ბურთი რომელსაც აწოდებენ მაშინ იყო ძალიან დიდი პრესტიჟი ესე იგი 100 კაც მოხდებოდი 100 კაც ხო, ატკაცი თუხტებოდი. მე გივინოდია, ლევონოდია სულ ვიყავით ქუთაისში. ხო, ბუთების მომწოდებელი. მე ვიყავი სულ მაგიმაში და აი ჩემი თვალით რითი ვარ ბედნიერი, ჩემი თვალით მაგ ნალახი როგორ მოდიოდნენ ეს ვასკლავები სტადიონზე, როგორ შედიოდნენ იმაში, რა ქვია, დასახტელში, როგორ იხდიდნენ, ვინ რას აკეთებდა, როგორ ერთმანეთში ლაპარაკობდნენ, მე როგორ გადიოდნენ, ნუ ყველაფერი, აი ჩემ თვალწინ იყო ეს მომხდარი და მით უმეტეს ეხლა სლავა მეტრეველი რო იყო, უკვე აკეთდებოდი მარჯვნივ. როცა ის იყო რა შეიძლება სლავარი იყო, იქით მიშასთან მიდექი და ყველაფერს უყურებდი ესე რა, მართლა ესე კაი სკოლა იყო, კაი სკოლა იყო რა. წარმოიდგინე ახლა გივინოდია, ესე იგი ბაუჩიკად და მე წელი არ იყო ბომბარდირი ვარ ყოფილიყო. ესე რადონეზე არ და სულ კარებს უკან დგებოდა. იქ ლეო და მაგე ორივე მე ცენტრი უფრო მაგაზე უფრო შევიყავი თორე ხო და ამიტომ რამდენიმე სწავლობდი თიცია პირველი სამტაკაცის ჩემპიონატი ქუთაისში რო შემოვიდა ისეთი სიმდიდრე შემოიტანა ისეთი შემოიტანა ქუთაისში რო დღემდე კი გაგვაქ თავი ხო თქვენ ახსენეთ ხა ორი უდიდესი გარემარბი ერთ გუნდში ორივე უდიდესი ვარსკვლავი ხალხის სიყვარულს რა თქმა უნდა გზობენ აი ვარსკვლავი მიხეილ მესხი და სლავა მეტრევი როგორები იყვნენ მოგზალებულები თუ მოგდალებულები პროფესიონალები არა თქვათ ყველა ვარსკვლავი მასე არ არის დღეს მაგალითად არა დღევანდელი ხა მე დღე ახლა დღეს აი ეს აი ეს ვარსკვლავური ცხოვრება მათი როგორი იყო აი ჩოვლებრივად ალბათ ხო მოგდალებულები და ცხოვრება ცოტა რთული იყო გულშემატკივრები 24 საათი სახლში აკითხავდნენ და მოსვენებას არაძლებდნენ ნუ ამათ ცოტა თამაშის მერე მოსვენება უნდა და ვინ მოგასვენებდა კაცო ხო მაგრამ მეორე მხარე იყო აქ ერთი რომ აი არ მიზდებდნენ მატერიალურ მხარეს აი იყო ესე დანიშნული ეს ხელფასი და მორჩა არა კაპიტანი აი ეხლა რომ ესე ვიგვაჩვიეს კომუნისტებმა და დღემდე მეშინია ფულის აღება თუ დოა და ვინეს თორა ვერ ვინ ეხა დინამო ითვლებოდა ორგანოც ის გუნდაც და ხელფასი რო მოგცოდა მოგვიმატეს რატო ზვანიები მოგწეს. ა და მიგე? ხო, ჩინი მოგწეს, ზოლ იყო უფროსი ლენტენატი, ზოგი იყო ის და ხელფასი ქონდა ცოტა მეტ, მაგრამ ხელფასზე ვინ ფიქრობდა, როგორ მოედანზე გასულიყავი და აი დინამოს მაიგა ჩეგესვილი. რა თქმა უნდა. და ეხა პოლიტიკა იყო. მაშინ თუ იყო აი ეს სიყვარული იყო. უცხოური კლუბებისგან საიდუმლო შეთავაზებები მაინც გადმოსვლაზე თუ ეს არც ყველა არა რა აი ჩვენი პლეიადა მე და მურთაზასი ამგენის პერიოდში შეიძლება ცოტა კი უფრო განაგდენ იმიტომ რომ უკვე შლიდენ იმას საფდაკავშეს როგონია და მე პირდაპირ მქონდა MVD-ს კნიშკა და როგორც კიდე იყერდნენ მაგ თემაზე რა ვქნა ბიჭო ხო ხედა MVD-ს და ამითინ მიშორებდი თუ არა მაგ გაგძლებაც არ გვინდოდა წინადადების ვერ გაბედავდი არა ვერა ნუ ახლა გერიდებოდო იქი გამორიცხულიო წინადადების დაბოლოებას ვერ იმაშავებოდი უფრო იყო ესპანეთიდან ესპანელები ახლა იქ რო ვითამაშეთ ნაკრებმა კიდო მე პუმა დაგვზდებდა პუმა პუმა იუგოსლაველები იყო ნუ რაღაცები იყო ახლა მაგრამ თავში როგორ მოგივიდოდა დარჩენანო არა კაცო იცოდი რა განადგურდეთ გვინოკავდა ასეთი იყო შეიძლება არ განადგურდებიოთ მაგრამ სამი ხელშეკრულება არ დაბახობ რა სამი იქ არ იყავი ესპანეთში რომ სამი ხელშეკრულება მოგვიტანეს აგერ ხო და მეუნებიან
რომ ჯერჯერობით სოფლიოში ამხელა თანხა ფეხბურთელზე გადახდილი არ არის. მაგრამ თავში რომ მოგო 0-0 რო ითამაშეთ ესპანეთთან? ხო, ნუ რუდაკომა და მოვიდნენ მაგა. ყველასთან მოვიდნენ რეზოლტთან. ეს კუმა საერთოდ დამდებ იუგოსლაველებს და მოვიდნენ, რა თქმა უნდა. თავში როგორ მოგივიდოდა ეხლა? ვერა ბიჭო, მოგივიდოდა თავში და დემშვიდობა მერე თელიმას, აკაურობას ყველაფერს. ესეთი იგი იყო, რომ აა ბებია და ბაბუა ჩემის გაზრდილები ვარ და თან ალში მაიბრიყენ თავადები. ბატონო მორთას, რომელი კლუბიდან მოგივიდათ ეს სამი ეს ხელშეკრულება? რეალი და ბარსელონა და მე იყო ატლეტიკო სამი გუნდიდან. სულ დროს ვთხოვობ. კიდევ კაია რომ ატლეტიკოში არ წახვედი, ვერ ვიტან მაგრამ მართალი რომ ვიტყვი. ანტიპათია მაგც. მიშა რო ავტობუსში ადიოდა, ან იმიდან თვითონავინა ჩამოდიოდა. პირველი გევეცემოდი მაგის უნკას და მე მომქონდა. გაიგე ბიჭო, აი ესეთი არ შეიძლებოდა, გაიგე. ეხლა ქუთაისში სპეციალურად მხატვარი ქონდა ერთი და 11 ნომერი, რა შეიძლება, აი დაეწერათ ყველა 11 ნომერი და ვიყო ასე და ეხლა. ამიტომ ეხლა თამაშის დღეს ხო მოსკოვში ქონდა თამაში, ხო? ან ლუჟნიკების სტადიონზე იყო, ან მოსკოვი დინამოს სტადიონზე იყო თამაში, ხო? ერთი საათი და 10 წუთით ადრე მიდი იქ უნდა ყოფილიყავით, რომ მომზადებული იყო გუნდი რა. და საათი და 10 წუთია კიდო თამაშამდე და იქ იმდენი გულშემატკივრები ხდებოდა ავტობუსიდან დღევანდელი არც ერთ თამაშზე იმდენი არ დადის და ავტოგრაფები თხოვენ ავტოგრაფები მანქანით ჩამოხვიდოდი თუ არა და მე შუნკას გამოგარჩევდნენ. უნდა მიიტანდნენ იქამდე რა. სასწაული იყო ნუ ახლა და მithumetet ეხლა. მე ისეთი სიყვარული, როგორიც ქონდა თბილისის დინამოს ფეხბურთელებს, მსგავსი არ მინახია. დღემდე ეგრეა მურთა წარმოიდგინა. კი, დღემდე ეგრეა, ხო, მაგრამ ახლა აი სადაც მოხდები, აი სუსხანაირი განწყობაა ჩვენს მიმართ. სუსხანაირი. კი, კაცო, კი. ეხლა მე აი სუბოლოს იმაში ვიყავით, ტაშკენტში ვიყავით, მე საშაჩივაძე და ოთარგაბელია. იყვნენ კიევის დინამოდან ყველა. არა, როს გარსი. ბლოხინის გარდა, იმიტომ ბლოხინს რაღაც ფეხებთან დაკავშირებით პრობლემა აქვს. მთელი უზბეკები დაძდებდნენ ჩვენ, მთელის გულშემატკივრები. რო გავდიოდით ერთად, ხო? მოდიოდნენ ოთარასთან, საშასთან, ჩემთან, აბა სურათი. გიკვირდა რომ ეხლა კიევის დინამო იქ ზავაროვი, მიხალიჩენკო. მაინც 74 ტაშკენტში გაკეთდა და წარმოიდგინე, მუთა ის არა. ეგ ერთია და იქ ეკნებოდა. სხვანაირი სიყვარულია თბილის დინამოს. იყო ასე, მე მსგავსი არ მინახე. ეგ ზუსტად აი ამ პიროვნებებმა დათეს ეს. მიშა მესხმა, სლავა მეკრეველმა. ზაუკავო, მოდი. კაცის მეორე ნაწილის გველოდება, მოდი პატარა რეზიუმე გავაკეთოთ და ჩვენს ძვირფასტუმარებს დავემშვიდობოთ და შემდეგ გადავიდეთ მეორე ნაწილზე. თან კარგია ახლა ესეთი საუბარი. მე მგონი სტორი გავაკეთეთ გიორგი მედაშე რომ დავპატიჟეთ ეს ძვირფასი ადამიანები. და მომავალშიც მე მგონი ახლა ბურთაზა ღირსია, რა თქმა უნდა, არავიზე ნაკლები, რეზოარი ღირსი არავიზე ნაკლები და არიან თბილის დინამოში მთელი პლეიადა ისეთ ფეხბურთელების, რომ მაინც უნდა ახსოვდეს, ხო, ვალმოხტილებს. ახსოვდეს, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი გულშემატკივრას გაუხარდება, იმიტომ რომ ახლა რო ნახავენ ან გადაცემოს, ნახავენ მომენტები, მიშა მესხი თავის პინს რო აკეთებს, ალბათ ვანახებთ. კი, ყველა სხვა მეტრეველი რეებს აკეთებს და ყველას გაუხარდება და ისევ ეგ ნოსტალგია დაუბრუნდება თბილის დინამოსი, როცა აი ახლა ბოლო თამაში რო იყო რეალ მადრიდი და ეს და ქვია იმას სიტი. კი, რამბავი ხალხი იყო დროშებით და იმეებით, აი გამეხარდა რა. მაგდენივე ხალხი იყო თბილის დინამოს ფეხბურთელი. შეიძლება დროშები გვაქვს, მაგრამ ნუ ეგეთი პერიოდი იყო ჩვენთან. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, ჩემო ძმებო. ეხლა რადგან თქვა, ისეთ სოფლიოში მსგავსი ზაურა კალოევის ნაირი თავით ფეხით ვერ თამაშობს ისე დღეს ფეხბურთელები, ის თავით ისე მიშა ხოთ რაც დახოთა რეზო მეტე მიშა ინო დათუნაშვილს ისე კუთხურიდან ყველა სამი თუ ოთხი ბურთი აქვს პირდაპირ გადაგეთ. ეგ
Romanovskis. Ხოდა ეს ყველაფერი ნელოვნად გავიხსენოთ ბანოვა და რა იყო ეს ერთი ერთი მიშას გონა კაი უმორი ზაურაზე, ზაურაზე იყო და ბეჯო. ჯერეთი პადაჩა ხონდა ისეთი ხო? მარცხენა ფეხით პადაჩას აკეთებდა. ხარ კიდე რა გადასულიყო 11 მეტრიანის იქით სამე ან კრაიზე გამეჭრა და გამოჭრა რაღაცა. ეს სიტყვა პრასტრელი ხო? ხო არის ეგეთი სიტყვა ფეხბურთში? ხო. გამოიგონა მისამ ეს ხო? მაგან დაიწყო პირველად ეს ესეთი უდარასავით პადაჩები. ამჭოლებს. ხო და აი მაგან დაიწყო. ერთი ერთი გოლი უეჭოლიო. გავარტყავ თავში ზაურასო და უეჭოლი გოლია. გავარტყავ. ერთი სიამოვნე და რა და ზაურა იყო ის ამათი ყურება ვარჯიშზე. კი კი. რო გამოდიოდნენ ვარჯიშზე, ყველა რამე აი ვარგეკეთები. აი მინუსი რაც ქონდათ, მინუსი ხო გზო იმაზე იყო ვარჯიში. ის კედელი რო გააკეთე, ის გენახათ იქ რა ხდებოდა. ბიჭო, ეს სასწაული იყო, რო ერთი სიამოვნება იყო. ბიჭო, გურთას მე ჩვენ გავაგზავნე ჩვენო პლიადა მე და ბევრი ვთქვი რომ ვარჯიშ შემდეგ ჩებოდით და ნოდარ ახალკაცი ძალით გვაგდებდა, რო ტრავმა არ მიიღოთ, გამოდით გეპოფოთ. ის ორი ხარ. კი, ეგრე იყო. ასე იყო, ნუ ახლა რა ვქნა, ნუ იყო და ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ გადავახვალეთ. მადლობა, რევაზ ძოძუაშვილი, ბატონი რევაზ ძოძუაშვილი, ბატონი მურთას ხურცილავა. ცოტახანი დაგემშვიდობებით და ძალიან მალე დავბრუნდებით ეთერში უკვე ახალ ასევე ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად.